Mobiluri ambulatoria Batumis bulvarshi, samedicino momsakhurobis akhali tsentri, Demetre Tavdadebulis kuchis dasatsqshi dghis gaixsna. Adgaze dziritadat C hepatitis upaso skriningi ganxortsildeba, saqirobis shemtkhvashi ki medikamentit bit uzrunvelqopa moxteba. Garda amisa mosakhloba pirvelad samedicino dakhmarebasats miigebs, tsentri qovoldghiurad 10-dan 22 saatamde imushaobs. Ambulatoria dghis sakartvelosa da Aqaris jandatsvis ministrebma gaxsnes da upaso gamoklovebis protsessats gaetsnen. Mobiluri ambulatoria Batumshi mteli zapkhulis ganmavlobashi darcheba. Мы пикро про ეს იქნება ტურისტების დამსვენებლების ჯანმრთელობის უსაფრთხოებისკენ გადაგმული მნიშვნელოვანი ნაბიჯი და თავისთავად იქნება მრავალფუნქციური, იმიტომ რომ ძირითად გადაუდებელი დახმარების კლინიკის მოდულს დაუმატეთ ასევე მოძრავი ლაბორატორია, სადაც ჩვენთვის მნიშვნელოვანია, ქვეყნისთვის მნიშვნელოვანია, რომ მაქსიმალური რაოდენობის ადამიანებმა ჩაიტარონ სკრინინგი ჰეპატიტ C-ზე. Მოძრავ ამბულატორიაში იქნება მედიცინის და მუდმივად 10-დან 60 საათამდე, რომელიც მოიმსახურება ყველამ მიმართვის შემთხვევაში. Გარდა იმისა, ექიმი, სასამართლო დახმარების ექიმი აქ აწარმოებს მიღებას გადაუდებელი დახმარების და საჭირო დარჩება პაციენტის ტრანსპორტირებას, აი ამ პერიოდში შეავსებს მე და